რუსეთ-საქართველოს ომიდან 4 წლის შემდეგ როიტერი ქართველი ლტოლვილების ბედით ინტერესდება. ჟურნალისტები წეროვანის ლტოლვილთა დასახლებაში ჩავიდნენ და რეპორტაჟი მოამზადეს. სააგენტოსთან ინტერვიუში დევნილები ამბობენ, რომ მათ თავიანთ სახლებში დაბრუნება უნდათ. როიტერის ცნობით თბილისიდან 30 კილომეტრში მდებარე ყველაზე დიდ ლტოლვილთა დასახლებაში ათასობით დევნილი ცხოვრობს, რომლებიც ომის დროს იზოლებულები გახდნენ, საკუთარი სახლები დაეტოვებინათ. როიტერი ყურადღებას ამახვილებს იმ ფაქტზეც, რომ სამხრეთ ოსეთის რეგიონი, რომლის დამოუკიდებლობასაც საერთაშორისო თანამეგობრობა არ აღიარებს, დღემდე რუსეთის ფინანსურ და სამხედრო დახმარებაზეა დამოკიდებული. გვისტოს დაიწყო ომი და ისეთი ამბავი იყო, რომ არაფრით აღარ დაიდგომებოდა. ეს გამოსროლილი რაკეტა იყო თუ რაც იყო, სახლებს ხვდებოდა, იმ მსხვრეოდა, ხალხი იხოცებოდა, უკვე უნდა წამოსულიყავით. იქ ჩვენ გაჩერება უკვე აღარაფრით აღარ შეიძლებოდა. გზებზეც უკვე გადაკეტილი იყო გზები, რუსის ჯარი იყო თითქმის შემოსული, გამოსასვლელიც არ ჰქონდა, ტყეზე ვიყავით, ტყეზე წამოვით, 10 კილომეტრი ფეხით ვიარევით სულ, წვალებით და უბედურებით გადმოვედით. მაგის იმედი გვაქვს, რომ ჩვენ ჩვენი ტერიტორიებს დავიბრუნებთ და დავბრუნდებით. ჩვენი მომავალი თაობა მაინც იცხოვრებს იქ.